მაცმე თევზე მყავდა ხო ის თევზი არ ყოფნდა იმ ორგანიზაციას რომელიც წოდებდა ხუთი თვის მერე მიწევდა ვარის თქმა ამიტომ გადამაწყვეტინა ეს კოოპერატივის გაკეთება რომ გაფართოვდებას და ამ დროს კიდე გამოჩნდა ეს ENPARD-ო რომელიც გვთავაზობს ძალიან კაი დახმარებებს მისაღებია ჩვენი ჩემს მხრივ და ასევე ჩემი მეგობრებისთვის იმ კოოპერატივისთვის კოოპერატივი ძალიან კარგი რაღაცა დარჩა იმიტომ რომ საერთოდ რა ვზიდავდით საკვებსაც თევზიც გადაგქონდა მე ვისაც პირდებოდი თევზს იმას უკვე ერთი ვერ უსრულებდით რა ნორმას რამდენსაც რამდენი ჭირდებოდა მე ამ გაერთიანებით უკვე ყველასთვის ხელმისაწვდომი დარჩა ჩვენი თევზი უკვე ზაბუთი შევქმენით რომელიც არ ქონდა ქამდის ხო და რა ვიცი ზაბუთით შეგვიძლია ხელშეკრულებები ვაფორმებთ უკვე არ ვიყავით ჩვენ ცნობილი ზოგი დოკუმენტი არ არსებობდა ჩვენ შორის არაფერი ხელშეკრულება არაფერი ეს ერთი რომ გამცნობიერდით და უფრო გვენდობია რომ რაღაცა არსებობს კოოპერატივი არსებობს ოფიციალური და ეს ერთი პირველი დობა მერე მეორე დახმარებები არის რაღაცა რომ ჩვენ მჭირდება ჩვენსაც რაღაცა მილები რაღაცა ინსტრუმენტი რაღაცა მაცივრები რაღაც რაღაცები და ასევე მჭირდება მანქანა დაგპირდნენ ესენი ყველაფერი ეს სამი გამოდა ჩვენ საქმეა ჩვენ ENPARD-ოსო და იქნება დაგმოყოფილებული ჩვენი მოთხოვნა ENPARD-ის დახმარებით გავაფართოვეთ ჩვენ ვაფართოვებთ ჩვენს აუზებს ქონდა ვაწარმოებდით 107-8 ტონა თევზს ეხლა წელს უკვე 15 ტონაზე ავდივართ მომავალი წლიდან უკვე ვფიქრობთ 25-30 ტონამდე ასვლას ENPARD-ის დახმარებით წავიღეთ თევზს და ვერ მივაწიეთ ნისლამდის ხა გაგვიფუჭდა ახლა ციგი ჩამაგაგერე იქ და იქიდან კიდე სხვა მანქანამ და მევიყვანო вообще самамის მანქანა არაა კიდე ის ისეთ რომ რაღაცა მივარ ალბათ რა ვიცი ადგილამდის და ასე წოლებით ეს მამის მანქანა ძალიან ხერშო უწყო ჩვენ კოოპერატივს ასევე ჩვენ წევრებს ასევე ეს რომ ყველა ადგილზე იქნება მიტანილი რასაც დაგვიდებით თევზზე თქო ჩვენ გვჭირდებოდა ძირითადად სამშენებლო მასალები, რომელიც გავაფართოვებდით ჩვენ სამ წამოწებულ ბასეინებს. მაგასში ყველაფერში ხელი წამოგვიჭრა, დაგვეხმარა. ქვირითი კვირდება, ვიფინანსებს. აკვარიუმებია, ლიფსნის საჩეკი, ინკუბატორები არის. გენერატორო საშუალო ჩაქრება, მაგის საჭიროა ჩვენ ჯგუფისთვის. მასივარი უმრამე დაგჭირდეს რაღაც ღამის საათებში თელის გადაყვანა უნდა გქონდეს საათ მოვიდეს კიდე წაიღოს ამას ვიფინანსებს და გაფართოების აუზებისთვის ხრეში ცემენტი ამ ფერაღაცებს გვაძლევს უნდა ჩვენ ჩვენი ფუნქციები გავაჩნია ერთი ადგილზე მოვლა ერთი თევზის გადატანა ერთი საკვების მოტანა და რა ვიცი განაწილებული გვაქვს ჩვენი ფუნქციები ფიქრობთ რომ გავაფართოვოთ ჩვენი კოოპერატივი ვართ ხუთი კაცი ჯერჯერობით არიან კიდევ სურველები რომელსაც თევზის ამებში უნდათ რაღაცა ჩადება კოოპერატივში და შემოსვლა ხო და ჩვენც ფიქრობთ რომ ერთი ორი კაცი სავარაუდოდ ამ ახლო ხანებში ჩავემატებთ